ვოდა და ამავე თემაზე ცოტა ხნის წინ ბრიფინგი გამართა ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ჟურნალისტებთან შეხვედრას ეკა გაგუადაესრო. დღეს მიმდინარე და უკვე შესრულებულ სარეაბილიტაციო სამუშაოებთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგი გამართა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. როგორც ცნობილი არის, კახეთში უკვე გარკვეული სამუშაოები დასრულებულია, კონკრეტულად გადახურულია საცხოვრებელი სახლები, რომლებიც სტიქიის შედეგად დაზიანდა. რაც შეეხება კომპენსაციების გაცემას, ეს პროცესი ხვალიდან დაიწყება. კომპენსაციების გაცემა მოხდება ეტაპობრივად და პირველ ეტაპზე დახმარება 3000-მდე ოჯახი მიიღებს. თითოეულ ოჯახში შედგა ესეთი სახის აქტი, სადაც ჩამოწერილია თუ რა სხვადასხვა სახეობების მიხედვით, მაგალითად ქარწითელი საფერავი, ატამი, ქლიავი და ამავდროულად რამდენი იყო ნარგავის ფართობი, რამდენი იყო დაზიანების პროცენტი. 28000 ოჯახში არსებობს ასეთი აქტი. ამ აქტების საფუძველზე მერე შემდგომ მოხდა გადაანგარიშება საშუალო მოსავლიანობების და საბაზრო ფასების შესაბამისად, რაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო იყო ამაში ჩართული, მას თავის შეთანხმებული მეთოდოლოგია ჰქონდა სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან და ასე განისაზღვრა ზარალი. დიახ, როგორც უკვე აღნიშნეთ, კომპენსაციების მიღებას ბენეფიციარები უკვე ხვალიდან შეძლებენ თბილისსა და თელავში გახსნილ ქართულ ბანკის ფილიალებში და ეს პროცესი მთლიანად უკვე 5 კვირაში დასრულდება. ეს ეკა გაგუა იყო.